ძალიან ცოტა 130 ამ 3 თვის განმავლობაში 130. და 3 თვეა ვაკეთებ ამაში. ხო, აქტიურად. მაგ ერთი ვიცი, 100,000-ზე მეტი გამომწერი ყავს და საქართველოში? ქართველია ეს, მაგრამ ეს ცხოვრობს სვანეთში. ხო. მაგრამ ჯუმპერი არის ბოლო ცოლია. YouTube-ზე დებდა რეცეპტებს, საჭმელების რეცეპტებს და მაგ რეცეპტებით შეაგროვა 100,000-ზე მეტი გამომწერი. რა ენაზე? კი არ ვიცი მართალი გითხრა. მე თვითონ არ მაინტერესებდა, კიდევ არ შემიხედა. ჯუმბერისთან მაგა ახლა მეგობრობ და ახლა კიდევ ვიცი რომ ის რომ აჩუქებს რა ქვია მაგას. YouTube-ის სპეციალური მოსაზრებები. ხო, რეკლამა ხო. ვერცხლის რაღაცა ის არის რა ქვია მაგას. გავიგე აზრი ახლა ლოგო. რაღაცა ეს ბიზნესის სახეობა ხო მე თავიდან არ მეგონა თუ ბევრს აგროვებ და არის ოქროს ან ვერცხლის სასაზღვრე, ოქროს სასაზღვრე. ანუ გააჩნია რამდენი გამომწერი ყავს. 100,000-ზე აძლევენ ვერცხლის ვემპორენ და მე რაღაცაზე მე ოქროს ვიცემ ალბათ.